საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია მრავალმხრივ ფორმატებში მონაწილეობა, რათა კიდევ ერთხელ დააფიქსიროს, რომ იგი მზადაა თავისი წვლილი შეიტანოს ნებისმიერი გლობალური საკითხის გადაწყვეტაში. ამ შემთხვევაში ეს იყო ბირთვული უსაფრთხოების საკითხი. საერთოდ უსაფრთხოების საკითხი, გლობალური უსაფრთხოების საკითხი არის თემა, რომელიც ჩვენ ძალიან გვაღელვებს, მაგრამ არა მარტო გვაღელვებს, არამედ გარკვეული წვლილიც, ძალიან დიდი წვლილიც შეგვაქვს ამ საკითხის გადაწყვეტაში მსოფლიო მასშტაბით. მოგეხსენებათ, ეს არ არის მხოლოდ ავღანეთის ოპერაციაში მონაწილეობა, ეს არ არის მხოლოდ ცენტრალური აფრიკის ოპერაციაში მონაწილეობა, არამედ ეს არის იმ საერთაშორისო ვალდებულებების შესრულება, რომელიც ყველამ უნდა შეასრულოს იმისათვის, რომ მსოფლიო გახდეს უფრო უსაფრთხო, ვიდრე იგი არის დღეს. შესაბამისად, საქართველომ გამოხატა თავად ამ სამიტის ძირითადი იდეების სრული მხარდაჭერა და არის ზუსტად იმავე პოზიციაზე, რომელიც აქვთ მსოფლიო ლიდერებს. 50-ზე მეტი ქვეყნის ლიდერი მონაწილეობდა ამ ფორუმში. რასაკვირველია, ასეთი მრავალმხრივი ფორუმები ყოველთვის არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისათვის, რომ გამართო ორმხრივი შეხვედრები. ჩვენ ძალიან ბევრი ორმხრივი შეხვედრა ჰქონდა. ეს შეხვედრები იყო ძალიან სასარგებლო, რადგანაც განიხილებოდა არამხოლოდ ორმხრივი საკითხები, არამედ მრავალმხრივიც. ევროპელ ლიდერებთან ეს იყო რასაკვირველია ასოცირების ხელშეკრულება და მისი ხელმოწერა. ეხლა უკვე ვამბობთ თარიღს ივნისი, მაგრამ არ არის გამორიცხული ეს მანამდეც მოხდეს, თუ კიდე ტექნიკური ხასიათის საკითხები ევროპის მხარეს უფრო იოლად და ადრე გადაწყდება. ჩვენ ქონდა სწორედ აი ამ წუთას შეხვედრა კანადის პრემიერ-მინისტრთან, ასე რომ ჩვენ ქონდა ძალიან ფართო სპექტრის შეხვედრები. ნატოს წევრი ქვეყნებიც და ევროკავშირის წევრი ქვეყნებიც გვიდასტურებენ იმას, რომ ისინი მიესალმებიან საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, გვისურვებენ ამ გზაზე წარმატებებს და გვპირდებიან დახმარებას. ბევრი ქვეყნისგან მოვისმინეთ, ევროკავშირის წევრი ქვეყნებისგან, რომ ასოცირების ხელმოწერის შემდეგ, როდესაც დაიწყება განსაკუთრებით ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო ზონის ხელშეკრულების დროებითი გამოყენება, ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი სამუშაო, ისინი მზადარიან ამაში მოგვეხმარონ და ჩვენ აი ესეთი ოპტიმისტური განწყობით მივემგზავრებით აქედან. რაც მთავარია, ძალიან ბევრი ვიზიტი, რომელიც ჩანიშნული იყო ჯერჯერობით გაურკვეველი თარიღებით დაზუსტდა და ჩვენ ფაქტიურად ჩავალთ თორა თბილისში, გველოდება ფაქტიურად კვირაში ერთხელ მაღალი დონის ვიზიტი საგარეო საქმეთა მინისტრების, პრემიერ-მინისტრების და პრეზიდენტების დონეზე.